დღეს გამართულ სხდომაზე დამტკიცდა საარჩევნო ადმინისტრაციის 2024 წლის სამოქმედო გეგმა, რომელიც შემუშავდა თანამშრომელთა მაქსიმალური ჩართულობით და საარჩევნო ადმინისტრაციის 2023-26 წლების სტრატეგიის გათვალისწინებით. გეგმის დამტკიცებას წინ უძღოდა ყველა სტრუქტურული ერთეულის და სწავლების ცენტრის თანამშრომლებთან აქტიური შეხვედრები, ასევე აღსანიშნავია სამუშაო შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობა მიიღო თანამშრომელთა თითქმის სრულმა შემადგენლობამ. აღნიშნულ სამუშაო შეხვედრაზე განვიხილეთ მიმდინარე წლის ღონისძიებები და სამომავლო გეგმები. წინ გვაქვს მნიშვნელოვანი წელი, 2024 წლის პარლამენტის არჩევნები საქართველოს არჩევნების ისტორიაში არის უმნიშვნელოვანესი ეტაპი. საარჩევნო ადმინისტრაცია არის მზად უპასუხოს უწყების წინაშე არსებულ გამოწვევებს. ჩვენ ვაგრძელებთ მჭიდრო თანამშრომლობას ჩართულ მხარეებთან. კიდევ უფრო ინტენსიური იქნება საინფორმაციო კამპანია ამომრჩევლებისთვის, იმისათვის, რომ მათ შეუქმნათ მაქსიმალური კომფორტი. საარჩევნო ადმინისტრაცია მზად არის განახორციელოს სამოქმედო გეგმით გაწერილი აქტივობები იმისათვის, რომ მომავალი არჩევნები იყოს მაღალ პროფესიულ დონეზე ადმინისტრირებული.